ისტორია დაიწყო ჩემს ბავშვობაში. სულ მქონდა ოცნება, გაგვიკეთებინა, გამეკეთებინა რაღაცა თაში, რაც მომანჭერდა სიამონებას რა. შესაბამისად ეს ჩემთან მიძინებული ოცნება იყო, რომელსაც სადღაც გავაღვიძებდი. ერთ-ერთ ლექციაზე ბაღათურიასთან პიარ აკადემიაში, სადაც მაგისტრატურაზე ჩაუბარე, იყო თემა მოცემული, ზუსტად არ მახსოვს, რაღაც ბიზნესთან დაკავშირებით. დავალება იყო შემდეგი, რომ უნდა დაგვეგეგმა ჩვენი ბიზნესი, სტატისტიკის ლექციაზე იყო ხამასთან და უნდა დაგვეგეგმა ჩვენი ბიზნესი ისე, რომ იქვე გვეპოვა მინუსები, პლუსები, რომ ეს შემდგომში გამოსადეგი ყოფილიყო რა. შესაბამისად ერთმა ფრაზამ გაიჟღერა, რატომ ხვალ, როცა არის შესაძლებელი დღეს. აი, ზუსტად მანდ გაიღვიძა ჩემი ბავშვობის ოცნება. ეს ორივე გონებაში სადღაც გადაეკვეთა და უკვე ვეძებდი გამოსავალს, თუ საიდან როგორ უნდა მიმეღწია ამ შედეგისთვის. შესაბამისად დავიწყე ფიქრი მეგობარ ზვიად ჯიშკარიანთან ერთად, თუ რა შეიძლება დაგავკეთებინა კონკრეტულად გუდაურში, რადგან 13 წელია უკვე სრიალებდა, უკვე მინდოდა რომ რაღაცა დონეც შეცვლილიყო. ჩემი ჯგუფელები ძირითადად 22-23 კაციდან, ალბათ 20-მდე უკვე მენეჯერი, შემდგარი მენეჯერი თავის კომპანიებში და თავის სამსახურებში, შუა ან უმაღლეს ირგოლის მენეჯერები იყვნენ. ძალიან კარგი საინტერესო სეგმენტი იყო მეგობრული და მათგანაც რა თქმა უნდა ბევრი ვისწავლოთ რა. პრინციპში ფასი, რომელიც მქონდა, გაამართლა საშუალება ჯგუფელებისგანაც, ბევრი ვისწავლოთ სტუდენტებისგანაც, სხვა სტუდენტებისგანაც, ლექტორებისგან რა თქმა უნდა. აი, შესაძლებლობაა აქ თბილისში სამსახურის პარალელურად ოჯახისგან არაშორს, არამედ ოჯახიდან მიიღო ევროპული განათლება, ну, კი, ევროპული დიპლომი, რატომაც არა. მოგინდეს სადმე წასვლა დააპირო. ფიქრობ, უფრო გამოგადგება ვიდე აკადემიური უნივერსიტეტი. როგორც დიპლომას. მაგისტრატურაზე ადამიანი აბარებს იმისთვის, რომ გაიღრმავოს ცოდნა და ხედვები და მენეჯერული თვისებები. შესაბამისად, სწავლას მაგისტრატურაზე მათ შორის, რადგან PR აკადემიაში ვსწავლობ, ამიტომ არა, ისედაც ურჩევრო PR აკადემიაში მაგისტრატურაზე. მე მაგისტრატურის პროგრამაში მიიღოს განათლება, თუმცა ვურჩევდი, რომ ეს სწავლის პროცესი რეალურ შესაძლებლობათა აქცია რა. ეს არ იყოს მარტო ვისწავლე და აბა დაველოდოთ შედეგს, საიდან როდის დაგვეცემა. შედეგი არ გვეცემა, შედეგი დგება ყოველი ლექციის შემდეგ და ეს შედეგი არის შენი შესაძლებლობა, შენი აღმოჩენილი, შენ თავში აღმოჩენილი ნიჭი, რომელიც შენ შეგიძლია რეალობად აქციო. ვიმეორებ, ჩემთვის ოცნება იყო საკუთარი ბიზნესი თაში. აქ არ ვსაუბრობ კომერციულ გათვლებზე, აქ ვსაუბრობ რაღაცა სიამონების საკუთარი მეს დაკმაყოფილების მიზნით გაკეთებულ საქმეზე რა. შესაბამისად ეს ლექციის ბოლომდეც კი ვერ გავიდა, ლექციაზე გაჩდა, ლექციიდან მე გავედი უკვე დაურეკე, რომ ზვი მეთქი რა გავაკეთოთ, როგორ მივუდგეთ საკითხს, რომ ესე ამ მიმართულებით შევხედოთ ზვიაც. მანამდე უკვე რაღაც საკითხში გარკვეული ქონდა და შესაბამისად რაღაცეებზე პასუხი ქონდა და შეუდექით საკითხს. ანუ აღარ დაელოდონ ხვალინდელ დღეს, როცა არის შესაძლებლობა მიიღო შედეგი დღეს, რატომაც არა ხო? ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის PR აკადემიას ჯერ ერთი ვუსურებ ძალიან მაგარ განვითარებას და მე დარწმუნებული ვარ, უასე გააგზელეს და შელიშემშლელი ფაქტორები ამ პრინციპებით გადალახეს, მე ვფიქრობ ძალიან მალე ერთ-ერთი წამყვანი იქნებიან ბაზარზე. რაც შეეხება განვითარების გეგმებს, მე ვიცი ბაგებში ძალიან დიდი უნივერსიტეტის შენება დაწყებული, პროექტიც ნანახი მაქვს, შესაბამისად ვიცი რამდენად ლამაზი იქნება. ალბათ ერთ-ერთი პირველი იქნება შენობის კუთხით, ერთ-ერთი პირველი იქნება ჩემთვის იმ კუთხით, რომ საუკეთესო ლექტორები ეყოლებოდა.